გადაცემის ბოლო ბლოკზე რა შემოგთავაზეთ დღეს გვაქვს პრემიერა სიმღერის. ბატონო, ეს არის სიმღერის პრემიერა, რომელიც არც ერთ კონცერტზე არ გვიმღერია საერთოდ და ეს არის ვაჟა-ფშაველას ლექსი და KP ქვია და მის ხედამალევინე ეღვინო ხერტიალი, ეგება წაღმოვიფიქრო, სოფლის უგუღმა ტრიალიო და დიდი ხანია არ გვიკეთებია ესეთ ხალხურ სტილში სიმღერა და მოგვენატრა და ცადეთ და დაგვეხმარა არჩეულებრივი ადამიანი გიგა ლოლაშვილი. კიდე ერთი მატებს გუნჩი. აა, როგორ დაგვეხმარა გარმონი ამ შემთხვევაში და რაღაც გიგა ლოლაშვილი ესე იგი. მომძადი თუ შეიძლება. დიდი მადლობა, გამარჯობა. მოკლედ, მაშინ შეგვიძლია გადავიდეთ უშუალოდ სიმღერაზე. მანამდე კი მინდა მაყურებელს დავიმშვიდობოთ, უბრალოდ ტელემაყურებელს დღეს მიამით გემშვიდობებით, ერთმანეთს შევხვდებით იქით პარასკევს. მანამდე კი მოუსმინოთ ჯგუფი მგზავრები ახალი სიმღერით. Ჩამოვაგდი ხმის ხეში და თავი დამიწესდა მაზი ჟოლა მაგდოს ხაში ადეზი ფრაჩებს აბუჯასა გადავერიო ხაში ადმენ და